ჩამოთვლითაგან, რომელს არ აქვს რვა ფეხი. რვა ფეხა, რვა ფეხა არის. ობობასაც რვა ფეხი. რა? მორიელი. აი მე ხლა აღვიდგინო გონებაში აბა, აბა. რაღაცა ერთი. ესე ჭიანჭველას ბავშვობაში ვხატავდი, აი ესე. მე მგონია რომ მორიელს არ აქვს. რვა ფეხას? რვა ფეხას რვა ფეხა, იმიტომ ქვია რომ რვა ფეხი აქვს. მაგიტო ქვია, აი რომ დაფიქრე. კი. არა, ალბათ 10 აქვს და პროსტა აი რვა ფეხა უფრო უხდებოდა და როგორ ჯდებოდა რა. კაი, რვა ფეხა გამოვრიცხეთ. ობობასაც ძალიან ბევრი ფეხი აქვს, ხო ხო, პროსტა ალბათ? ბევრი ჯიში არის ობობა. აუ, ჯიში და ჯილაკი კიდე ხატაო. კაი, მოდი გადავანაწილოთ. შეგიძლიათ არ არა აქვს რვა ფეხი, მორიელს არ ვიცი რამდენი ფეხი აქვს, მე რა ვიცი რამდენი ფეხი. ესე იყოს, რავი. ობობას ნამდვილად რვა ფეხი აქვს, მეგობრებო. რვა ფეხას. იმიტომ ქვია რვა ფეხა, რომ რვა ფეხი აქვს. დიახ. მართლაც. ესე არის. მორიელი შედის არაქნიდების კლასში და მას აქვს რვა ფეხი და სწორი პასუხი არის ჭიანჭველა, რომელსაც აქვს ექვსი ფეხი.